აქ რაღაც არ არის ზურგზე. მე მგონი ვიღაცაა. დღეს მე უნდა გადავრჩე ტყეში ტყიური ლაიფჰაკებით. პირველი ლაიფჰაკი მდგომარეობს შემდეგში: უნდა ავანთოთ ცეცხლი. იმიტომ რომ ტყეში ცეცხლი გვჭირდება, თან ძალიან რთულია ცეცხლის ანთება და მე გასწავლით დღეს როგორ უნდა ავანთოთ. ამისთვის დაგვჭირდება გადატეხილი და გადატეხილი სანთებელა. კაი, ბოდიში. ამისთვის დაგვჭირდება გადატეხილი სანთებელა, რომელსაც აქვს ისა, ეცოდი, მარჯვენათი ვერ ვაკეთებ, მარცხენათი ვერ ვაკეთებ, რომელსაც აქვს ეს. ლაიფჰაკის არსი მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენ არ გაგვაჩნია სანთებელა, გვაქვს მარტო ეს. იდეაში ეს თუ გაქვს ბარემ ასეც ხო შეიძლება ანთო, მაგრამ ნუ მაინც რაღაცა გავართულოთ რა. ის ხო აქვს აი ეს რო აქვს რა ვერ აანთებ რამეზე, ხა თმაზე არ მოეკიდება? კაი. ვიდეოში კი არის ნაჩვენები, რომ წინდას ხეხავს, მაგრამ მე ხა წინდას ვერ ამოვყოფ, გახეული მაქვს. მაგრამ მე ხა წინდას ვერ ამოვყოფ, მაგრამ აი მესვრიან ბამბის დისკს. ბამბის დისკს გამოვიყენებ. კოტონს. აი აგე აქ დავანთებ ცეცხლს, აგერ მაქვს კოტონი და გაგვჭებული გატეხილი ჯაჯიგალკა, რომელიც მე არ გამიტეხავს. ასევე დაგვჭირდება ოუ, ეს მარაოს დაფა, რომელიც შეგიძლია რომ დაიქნიო, რა მძიმეა ხო არ ღადაო. ხო გავს მარაოს? კაი. ეხა იგი რას ვაკეთებთ? ამას აქვს რაღაცა და უნდა დავაფხვნათ ამ ბამბის დისკზე, აი ამნაირად. უკუღმა დავატრიალო. კიდე. ვატრიალებ! აუ, არ იფხნება. აუ. მე არ მომეკიდება ხო უეჭველი? აუ. სანამ გადააგდო ქარმა. კაი. აა! რა? ხო და ეგრე ინთება მოკლედ ცეცხლი. რა მაგარია! შეიძლება ეხლა არ ჩანს, თქვენ ვერ ხედავთ კადრში, მაგრამ ძალიან მაგალი ცეცხლი გაჩაღდა. მაგალია. ჰა? ვიღაცა მოდის? ეს ლაიფჰაკი მუშაობს. ამ აი ვაიმე. შემდეგი ლაიფჰაკი, მოიცადე, ეს დამთავრდა ხო? შემდეგი ლაიფჰაკისთვისაც უნდა ამათოთ ცეცხლი. ცეცხლი უნდა ამათოთ თუ საჭმელი უნდა გავაკეთოთ ეხლა? მინის ბოთლში უნდა მოვადუღოთ ჩაი. როგორ? მინის ბოთლში უნდა მოვადუღოთ ჩაი. Okay, I got it. მინის ბოთლში მოვადუღებ შემდეგი ლაიფჰაკისთვის ჩაის. ეს გამიკეთებს ყველაფერს მომიზიდებს და მე მერე ვითომ მოვადუღე რა. Yeah! ამასობაში დავინახე ტუალეტი და მაგრა მომინდა ტუალეტში. და ეხლა მე გავიქცევი ტუალეტში. აა. წამოდი შევიხილოთ ტუალეტში. მე მგონი ვიღაცაა. ფეხები მუშავს მართლა გემ. ახლა ჩვენ ესენი რო დავანთოთ ცეცხლი, მოდი აქ ჩავდგავ ფეხს. უნდა დავალაგოთ დიეზის ფორმაზე, ფიფიასური დიეზი, ოკეი, ასე უნდა დავალაგოთ. ია. ესე, ესე, ვიცი არა. ეს ლევანმა დამიჭრა, აბა მე ხო არ დავჭრიდი. ეს რო შუაში იყოს ესე. ამასაც ანალოგიურად დავაწყობთ. წარმოდგენა არ მაქვს რას ვაკეთებ. უბრალოდ მითხრეს ესე ქენიო და ვაკეთებ. აუ, აქ ეხა აგუზგუზდება მაგარი ცეცხლი. ვსიო, მორჩა, ფაფუ. ცეცხლი აინთო. უფ, უფ, ბოლიც წამოვიდა. მინდა რომ გავიბოლოთ. ფუ, ვა, ვაი, ვაი. აუ, ხო არ ღადაო. ა. ხესთან ჩახუტება არის ძალიან სასარგებლო რამ, რადგან ხდება დადებითი ენერგიების გაცვლა-გამოცვლა. ამჟამად მე არ მაქვს დადებითი ენერგიები, ამიტომ ამ წვრილი ხისგან ავიღებ დადებით ენერგიას. ვაიმე რა საყვარელია. მართლა არის რაღაცა, იცი? არ ვიცი რომ ფსიქოსომატურია ან პლაცებოა, მაგრამ თავზე ჭია გაზ. არა. არა უშავს, მე ყველანაირი ცოცხალი არსება მიყვარს. მეჯდეს ჭია, ესე მოვიშორებ და გადავსვამ. ეს რა ლამაზად არის, სპეციალურად, ფუ, როგორ არის ეს ფოთლები? მიხატული კი არა, მიწებებული, ნამდვილი კი არის. რა, აი ბეწვები აქ ეპილაცია ჭირდება. სანამ ცეცხლი კარგად გაჩაღდება, მე მაგასობაში უფრო მეტ დადებით ენერგიას მივიღებ, შევისრუტავ ხისგან და ჩავეხუტები აი ამ დიდ ხეს. აიმე, რა ხელა ხელები მაქვს? იმხელა ხელები მაქვს, რომ თითქმის ბოლომდე ვწდები. მაკლია ხო ცოტა? ანუ ისა რომ მივწვდე თორე ისე არა. ამის პარალელურად ლევანიც იღებს თავისი არხისთვის ვიდეოს. ახლა ჩვენ ანუ ის ჰაერი პირდაპირ ყელში მეცემა და ახლა ჩვენ უნდა ჩავიდეთ მდინარეზე და ავავსოთ კოყი წყალი. კოკა ყოველთვის წყალს არ მოიტანს. შენმა სურვილმა დმალია, შენზე ფიქრმა და ასება და აი წყაროზე როა სიმღერა. წყაროზე ჩაგიყვანს და წყალს არა დაკალევინებს. როგორ იყო ეგ? ერთ წუთი? ჩავიკუზეთ წყაროზე და ავანთოთ, ავავსოთ წყალი. დაგვჭირდება წყლის ბოთლი, რკინის, შუშის. ვაიმე ძალიან ცივი იქნება ლევან არა? ვაიმე რა ცივია! ეს საკმარისია? ბოლომდე. აა ვაიმე თიზები გამიტანე ლევან, ვეღარ ვგრძნობ ძვლები. იაკაია ტყე! აი სხვა შორის დღეს ტყე მომეწონა, არ და არ მიყვარს როგორ ტყე და ანუ რაღაცა მე მირჩევნია ეს კორპუსები, ინფრასტრუქტურა. არ მიყვარს ტყე, მაგრამ დღეს ძალიან დიდი სიახლოვე ვიგრძენი ტყესთან და მე ამა. ესე იგი, ამას ჯერ დავდგამთ ცეცხლის ამის გვერდით, რომ შეთბეს და ეგრევე არ გასკდეს. ასე დავდგამთ და მერე ვიზამთ საქნავს, რო გათბება. რო გათბება, უფრო ახლოს მივიტანთ. ხო და რო გათბება. არა, განა ლევანი მკარნახობს და რომ გათბება, მერე უფრო ახლოს მივიტანთ ცეცხლთან. ანუ ახლა ეგრევე რომ მივიტანოთ, რა თქმა უნდა, ელემენტარული ფიზიკაა, რომ გასკდება და გამომდინარე იქიდან, რომ ლევანმა წყალი არ წამოიღო დასალევი, მე კიდე ანუ ესე წყლებს ვერ ვსვავ. ეხა ძალიან მომწვირდა და სხვა გზა არ მაქვს, ამიტომ მდინარიდან ვეცდები, რომ დავლიო წყალი. არ ვიცი, მგონი ისმევა. და მე ხა ჩემთან ერთად წაგიყვანთ როგორ ვსვავ წყალს. წავედით. ჩემი პიხე, მანი. როგორ მომწონს ეს რა ლამაზია. ისე გადამიღე, რომ მითხრეს უნდა გადაგ. მე ზოგადად არავინ არ მკარგავს, აქეთ ვკარგავ. აა თუ ეგ. აა! ერთ გავუშვი. რაღაცა სუფთა წყალი ჩანს? არა, დაცურავენ რაღაცეები. დაელოდე ჩავაში. დაველოდები ის რაღაცები ჩაილექოს და მერე დავლევ და იმედი არ მევიწამლები და იგი. მე ზოგადად არ მიყვარს ხოლმე თხოვნა, რომ გამოიწერეთ არხი და დამასაბსკრიბეთ და რაღაცეები, მაგრამ რატომღაც მგონია, რომ YouTube-ის განუყრელი ნაწილი აქვს და მაგიტომ ამბობ ხოლმე ავტომატურად თორე აი ხა TikTok-ზე ისე მოვაგროვე გამომწერები. მიდღემჩი ერთხელ არ მithქვამს, რომ მეტი დამაფოვილობეთ და რაღაც, იმიტომ რომ რაღაცები და YouTube-ზე რატომ ამბობ არ ვიცი. არა ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ არ უნდა გამომიწეროთ, გამომიწერეთ, მაგრამ ანუ ხო ხვდებით რის თქმა მინდა. ხო. დაუჯერებლად დუღს ხალხო არ მეგონა ესე მაგრად თუ ადუღდებოდა მე შორს იმიტომ ვარ და იმიტომ არ ვჩანარ ბოთლთან ახლოს რომ მეშინია და რავი რო გასკდეს მერე რა ვქნა ლევანი ახლოს და თუ გასკდება მეტყვის. ჩემო გამსდელოლობიო, როგორც ჩუხჩუხებ ქოთანში უადალი არანინა. შენ რომ გადამესხი. მე მეშინია და ლევანი აიღებს. ლევანს იმიტომ აქვს ხელები ასე რომ მუშა კაცია. სახელოსნოში მუშაობს და ესვრება ხოლმე ხელები ჭედვის დროს, ჭედავს სახელოსნოშიც და ცოტა ისეც. რადგანაც მია შესაძლოა დაიწვას, ვაკეთებთ ესეთ რაღაცას, თოკს ვაბავთ ჯოხზე, რომელსაც ბოთლში ჩავყავთ. რა. აა აა ვაიმე აა. ვაუ. ეხლა გვინდა ჩაი და ჩაის ფერი და ჩაი დავლიოთ. დავლიოთ! ახლა მე გავაკეთებ. ვიცი, ახლა მე გავაკეთებ სამ ჩაის. უი, დასაყენებელი ჩაია. ჩავყრი. ისე ერთში რო დავაყენო ფერი და მერე გადავასხა არ ჯობია? ამაში დავაყენებ ფერს. ამნაირად. ესა? ხო. ამას სხვა ჭიქების რო ბარემ გადავანაწილო. აა, ოკეი. მოვუყავე. მჰმ. გუზგუზებს ცეცხლი. აუ, აქ არის. რა კაი ზუმია აქ? ე, დანა, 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 დანა. ასე უნდა გავაკეთოთ, რომ ფერი არ ამოვიდეს, ამოვიდეს მხოლოდ და მხოლოდ ნაყენი. ნუ მე ბარემ აღარ ვწვავებ და ლევანი გამიკეთებს. всё, მეყოფა. სამი ჩაი გამევიდა. ის ჩანს? სათვალიანების პრობლემაა ზოგადად ეს. ძალიან გემრიელი გამოვიდა მართლა, საერთოდ არ ეტყობა რომ მდინარის ნარეცხია და რამე, ანუ მართლა გადავდღიათ და ტოტიც რო არის კიდე მერე ტოტიც ჩახარშა შიგნით ძირიდან და იმის გემოც აი რაღაც ძალიან ავთენტურობას ძენს და ძალიან მომწონს. ის რა შვება? ხელსაბანი გააკეთა. ძალიან გემრიელია. მშია, ძალიან მშია, მართლა მშია. საჭმელი გაქვს? ჩიფსები. ჩიფსები რა თქმა უნდა, მე არ ვჭამ ჩიფსებს, ძალიან ფიტნეს გოგო ვარ და არ ვჭამ. წეღან კი ვჭამ ცოტა, მაგრამ ეგ არ ითვლება. ეს უსაყვარლესი ბავშვი მოვიდა, წავიდა. ეს ნახეთ რა ლამაზი არის. რა ლამაზი ხარ დედა, კიდე გინდა? შემდეგი ლაიფჰაკისთვის დაგვჭირდება ეს ქილა, ამას გავხსნით. შიგ თავში რაც არის, კაი სუნი კი აქვს, მაგრამ უნდა გადავყვარო, იმიტომ რომ შაქრიანია. ძირს დავყვარო? შენ რას იტყვი თუღა? ვაიმე, არ იჭმევა. არ იჭმევა. ვაიმე, აუ ვერ ვდგები. დაგვჭირდება რომ ქილა გადავჭრათ. შუაზე? არა, თავი მოაჭერე. ოი. აი სადღაც აქ. აი მე გიგი შენ არ მოგეწონება ეს ხმა. ესე რომ გადი. ვეცდები რომ აიმე. ვაწამე. ესე სწორად უნდა იყოს აუცილებლად, აი ესე სწორად. შიგნით ჩავაგდებ კვერცხს, ერთს ჩავაგდებ, კაი? ვინ მომიტანს წყალს? წყალი მომიტანენ უკვე და ეხა ჩავასხავ. ეს ჭიპლარი ვერ ამოვიდა. მაგარი ცივი წყალი გავავსო? კი, დაფაროს კვერცხი. აა, კვერცხი კი. კვერცხი დაიფარა. აჰაჰაჰა, ეხა დავდგა ჩემ ფეჩზე, ცეცხლზე. აი ასე მივუდგი ცეცხლში და მოიხარშება. მაცნობეს რომ უკვე ძალიან მალე ადუღდებაო, 60 წუთშიო, სადღაცო. მეორე კვერცხიც დავამატე. სადღაცო და მეორე კვერცხიც დავამატეო იმასობაშიო. აა თქვენ წარმოიდგინეთ და 72 საათში ადუღდა, ანუ ადუღდა ძლივს, დაღამდა და ადუღდა. მე ვერ ვარ შემძლე, ხო იცი გული მერევა კვერცხის ცხრნაზე, ცოტა ვერ ვცქვნი. მთელი შენი სიცოცხლე კვერცხს ვცქმნიდი. ვცქვნი და მერე ვერ ვცქვნი და სულ ნერვები მაშლებოდა. ეხლა მით უმეტეს ვაფშე არ ვჭამ და ვერ გავცხვინი. არ შემილია, შენ გავცი. ცოტი კი. ნახევარზე ცოტა ნუ. გადმოვდგი, გადმოვღვარე წყალი. კვერცხი არ უნდა გადმოვაყოლოთ. მერე დავდე აქ, დავასხი ცივი წყალი. ასე ვატყაპუნოთ. მე რამდენი ხანია კვერცხი არ გამიმცქვნია. ჩემნა გასაკვირად, როცა კვერცხს ვჭამდი, მაშინ ვერ ვცქმნიდი ხოლმე ვერასდროს და ეხლა გავცქვენი იდეალურად. ნუ კაი კადრია, აღარ არის რაღაც ის მოხდა, შემთხვევა მოხდა. ალბათ ან გიგი მატყუებს, იმედია რომ მატყუებს, არ მატყუებს. დავიწყე ჩართვა და მაგრამ მაგრა გავცქვენი რა. აი დაჟე ისე მიხაროდა, ეგეც იმანაც ვერ გადამიღო, ვაფშე ორივე დებილია. მოკლედ დღევანდელი ვიდეო აი ასე მიიწურა. აუ ძალიან ბევრი კარგი კადრი იყო, მაგრამ თავიდან ხმა არ ისმოდა და წამეშალა, წამეშალა რა, წავშალე ხმა არ ისმოდა, რაც მინდოდა აბა. ეხლა ძალიან ბევრი კარგი კადრი. გამემაზა, მარა გამემაზა. ნუ კი არა და გამემაზა როგორ იქნება ქართულად? გამეშვა ხელიდან? ვაიმე რაო გოგო, შეჭამე კვერცხი? ხო, რავი, სამი კვერცხი შეჭამა. სამწუხაროდ სხვა სჭმელი არ გვქონდა წამოღებული. კარგად. შემდეგ ვიდეომდე გემშვიდობებით. მშვიდობი, უკან მოხედვას მერია..